Qarlis munitsipalitetshi khanzari lokalizebuli akhalsopeltan tsetskhlis damatebiti gerebi agar gachenila. Adgilze mushaobas agzeleben sagangebo situatsiebis samsakhuris sarmomadgenlebi imisatvis rom khanzri sruli likvidereba moxtes. Tsetskhlis krobis protsesshi dilidan chartulia sami vertpreni. Kakha Kubatadze gvertoba pirdapir etershi kakha ravitareba am droistvis adgilze. Levan ახალსოფლის ტყეში ვითარება დღეს დილით გაუმჯობესდა და ცოტახნისთვის ცნობილი გახდა, რომ ხანძრის კერების ლოკალიზება მოხდა. Dilit 6 საათი ტანკი აქტიურად არის ჩართული ხანძარსაწინააღმდეგო პროცესში. Შინაგან საქმეთა სამინისტროს, სასაზღვრო პოლიციის სამი ვერტფრენი ავიაციის გარდა სტიკის ეპიცენტრში უკვე მესამე დღეა აქტიურად მუშაობს ცოცხალი ძალა. Ჯამში 250 ადამიანი იმყოფება მიმდებარე ტერიტორიაზე. Ხანძრის ლოკალიზება როგორც უკვე გითხარი და შესაძლებელია როგორც ამას შტაბში ვარაუდობენ, რომ ხანძრის ლიკვიდაცია ახვალ დილით გამოცხადდეს. Როტაცია განხორციელდა ტყის აღნიშნულ დამატებითი ეკიპაჟების მობილიზება მოხდა ახალსოფლის მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც შეეხება ტექნიკას, რომელიც ტყის დასაწყისში გუშინ შეიყვანეს. Როგორც შტაბში ამბობენ, 50% ტყის მიმართულებით გზის ნაწილის გაწმენდა და გასუფთავება უკვე მოხდა, რაც იმას ნიშნავს, რომ რამდენიმე საათში შინაგან საქმეთა სამინისტროს, საგანგებო სიტუაციების მმართვის სამსახურის, მაღალი გამავლობის მანქანებიც ჩაერთვებიან ხანძარსაწინააღმდეგო პროცესში. Krobis protsessshi chartuli aris shinagan sakmeta saministros sasazgro politsiis sami vertpreni dges dilis 6 saatidan ganaakhles prena da tsqlit damushaveba khanzris kerebit agnishnulma vertprenema amastan ertat mteli ghamis ganmalobashi paralelul rejimshi mimdinareobda mzime teknikis gamoqvenebit rtuli reliefis gaqra imisatvis rom sakhanzro autotsisternima shezlos khanzris kerebamde misula daqomlianeba shesustebulia praktikulat 10%-ზეა დაყვანილი, როგორც ჩანს ლოკალიზებაც მოხდა. Ამ წუთებში სამი ვერტფრენი მუშაობს, აბსოლუტურად ყველა მაღალგამავლიანი ტექნიკა მობილიზებულია. ელოდება მძიმე ტექნიკის სამუშაოების დასრულებას, რომელიც დაახლოებით ნახევარგზაზე უკვე ასული არის. Ბოლო ინფორმაციით, განადგურებული ამ ხანძრის შედეგად 10 ჰექტარი ფართობი ტერიტორია. საგანგებო შტაბი კი საგანგებო რეჟიმით აგრძელებს მუშაობას. მემაყურებელს შევახსენებ, რომ ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსოფლის ტყეში ხანძარი სამი დღის წინ სოფლიდან დაახლოებით 5 კილომეტრში გაჩნდა. კახა კუპატაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.